საქართველოს საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და ციფრული კომუნიკაციების ბაზრის განვითარების ხელშეწყობის, მაღალკვალიფიციური პროფესიონალების მომზადებისა და მათი დასაქმების გამარტივების მიზნით, პროფესიულ კოლეჯ სქილვულსა და საერთაშორისო ტექნოლოგიურ კომპანია Data Art Georgia-ს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. თანამშრომლობის ფარგლებში სტუდენტებისთვის Data Art-ის წამყვანი ტექნიკური და ბიზნეს ექსპერტების მიერ სხვადასხვა სახის შეხვედრები და ვორქშოპები ჩატარდება. შეიქმნება სტაჟირებისა და დასაქმების შესაძლებლობაც. ამასთან, პარტნიორი საერთაშორისო ტექნოლოგიური კომპანია ძირითადი ტექნიკური უნარებისთვის პროფესიული სტანდარტების შექმნაშიც მიიღებს მონაწილეობას, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ სქილვილის პროგრამები ყოველთვის აქტუალური იყოს გლობალური შრომის ბაზრის მოთხოვნებთან მიმართებაში. თანამშრომლობის მიზანი ჩვენს სქილვილს და Data Art საქართველოს შორის არის შეესაბამება სქივილის მისიას. ჩვენი სლოგანია, რომ ისწავლე ის, რაც მართლა გამოგადგება და ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ სტუდენტებს შესაძლებლობა მიეცემათ მიიღონ პრაქტიკული გამოცდილება ერთ-ერთ წამყვან IT კომპანიაში. შედეგების კუთხით ველოდებით მოკლედ ჩვენ სტუდენტების წარმატებულ დასაქმებას. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ ბიზნესის განვითარება, არამედ ადგილობრივი ტექნოლოგიური ეკოსისტემის გაძლიერება. სწორედ ამიტომ დავიწყეთ თანამშრომლობა SkillWill-თან. ერთობლივი ვორქშოპები, მასტერკლასები და გამოცდილების გაზიარება ხელს შეუწყობს ახალი თაობის იმ პროფესიონალების ჩამოყალიბებას, რომელთა ცოდნა და უნარები საერთაშორისო სტანდარტებს შეესაბამება. ბენეფიტებით სქილვილის ყველა ტექნოლოგიური მიმართულების სტუდენტი ისარგებლებს. მათი შეფასებით, დამსაქმებლებთან პირდაპირი კავშირი და ვორქშოპები სტუდენტებისთვის ბაზარზე არსებული მოთხოვნების უკეთ გაგებისა და პროფესიულად განვითარების შესაძლებლობას იძლევა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პირდაპირ სასწავლებელი გვაკავშირებს ახალ დამსაქმებლებთან, განვითარებისთვის საკმაოდ დიდ პერსპექტივას გვაძლევს. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც სტუდენტი პირდაპირ რჩევებს და პირდაპირ რეკომენდაციებს იღებს უკვე ამ სფეროში მომუშავე ადამიანებისგან და რეკრუტირების პროგრამა კი ამ შემთხვევაში საშუალებას გვაძლევს გავიგოთ რა მოთხოვნებია ბაზარზე და რა სჭირდება დამსაქმებელს. სქილვილის შეფასებით, აღნიშნული პარტნიორობა უშუალოდ პროფესიული კოლეჯის გრძელვადიან სტრატეგიას უკავშირდება, რომელიც კურსდამთავრებულთა საერთაშორისო ბაზარზე ინტეგრაციისა და კონკურენტუნარიანობის გაზრდისკენაა მიმართული.